თქვენ უყურებთ ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ და დღეს გავაანალიზებთ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელს და შევეცდებით პასუხი გავცეთ მთავარ კითხვას, რატომ აღიზიანებს მოსახლეობის დიდ ნაწილს ეკონომიკური ზრდის ორნიშნა მაჩვენებლის აღნიშვნა, როცა რიცხვებში ზრდა მართლაც ერთ-ერთი საუკეთესოა ევროპის მასშტაბით. Მოდი დავიწყოთ მოქალაქეების განწყობებით. Მინდა მოგასმენინოთ იმ ადამიანების ხმა, რომლებიც თბილისში ცხოვრობენ. Საქართველოში ყველაზე განვითარებულ, ყველაზე პრივილეგირებულ ქალაქში, სადაც სერვისებზე ხელმისაწვდომობა და თვითრეალიზების შესაძლებლობები გაცილებით უფრო მაღალია ვიდრე ჩვენი ქვეყნის სხვა ქალაქებში. Ამიტომაც წლიდან წლამდე თბილისი სულ უფრო თავკომბალა ხდება. Ის თუ არა ქვეყანაში მაღალი ეკონომიკური ზრდა. Are rat ma unda. Rato, paro paro gueule paro aris, ornishnaze. Sasatsiloa. Qolo shemtkhovashi trivialur tskhovrebashi amisi refleksia archans, ro iqos da. Davit, sheleba tsifrebshi aris. Qveli qvelaze upro miqvara da 4 lari gaxta, 4 lari iqo da. Khelpashish momateba ara pensish momateba ara pens arinishnab. Kharibashish momousna momateba ari 5% 8% es aghla. Să ajungă de obama mea n-a igrunos, dar mea vina a igrunos. Ძალიან ცოტა. Ვერანაირად ვერ დავეთანხმები ღარიბაშვილს, რომ მაღალი და უმაღლეს იმაზე ავდივარ საფეხურზე. Ირგვლივ გაიხედონ და მე ლაპარაკონ მაღალ ეკონომიკურ ზრდაზე. Აზრდილი ბიუჯეტი ვის ეკუთვნის? Მოსახლეობას თუ უთავს? Არა, მარ რა თქმა უნდა, მოსახლეობას ჯერჯერობით არაფერი არ ეკუთვნის. Ხა გვინდა რომ ისე იყოს რა, როგორც ამბობენ და. Არის როგორც ამბობენ? Არა, როგორც ანუ არის ზრდება ქვეყნის ეკონომიკა. ალბათ რაღაც რაღაც რა. Მე მგონი სიტყვა მეტია ვიდრე საქმე. Ცხადია, ჩვენ ამ ხმას არ ვაზოგადებთ, რადგან ეს არ არის საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვა, თუმცა ვფიქრობ, ძალიან კარგად აჩვენებს რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან მომენტს. ჩვენი რესპონდენტების უმრავლესობა სახელმწიფო ბიუჯეტის თანხას საკუთარ თანხად არ მიიჩნევს ან ეჭვიეპარება, რომ მისი კეთილდღეობისთვის დაიხარჩება. ინფლაცია ჭამს ეკონომიკური ზრდით მისაღები კეთილდღეობის უდიდეს ნაწილს. Ხელფასები არ იზრდება, შესაბამისად განკარგვადის შემოსავალი მაინც იკლებს. Ჯამში მაღალ ეკონომიკურ ზრდაზე საუბარი ხელისუფლების მხრიდან უფრო მეტად აღიზიანებს, ვიდრე ამშვიდებს მოსახლეობას, რადგან ლაპარაკის მიღმა საკუთარ თავზე დადებით გავლენას ვერ ხედავს. Მოდი, ახლა შევხედოთ რიცხვებს. საქსტატის წინასწარი შეფასებით სექტემბერში საქართველოს ეკონომიკა 8.8%-ით გაიზარდა. ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით მიმდინარე წლის 9 თვეში ეკონომიკური ზრდა 10.2%. პრემიერ-მინისტრი და ფინანსთა მინისტრი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებით კმაყოფილები არიან. მიმდინარე გეოპოლიტიკური გამოწვევების დაძაბულობის ფონზე ჩვენ ვინარჩუნებთ მაღალ ეკონომიკურ ზრდას ქვეყანაში. 9 თვის განმავლობაში საქართველოში არის 10.2% ეკონომიკური ზრდა. ეს არის უპრეცედენტო წელს ევროპაში. Და ასევე მინდა ვთქვა, რომ გაზრდილი არის ექსპორტი, ამის თავზე მოკლედ გეტყვით, რომ ექსპორტი გაიზარდა 40%-ით და 9 თვეში შეადგინა ზრდამ 18.4%, და ექსპორტიდან მიღებულ შემოსავლებმა 4 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. წლის ბოლომდე ჯერ არ მინდა წინასწარ პროგნოზი გავაკეთო, მაგრამ ჩვენი მოულოდნელი არის, რომ ჩვენ შევინარჩუნებთ ასეთ მაღალ ეკონომიკურ ზრდას და ჩვენ წლის ბოლოს ველოდებით ორნიშნა ეკონომიკური ზრდას. საქართველოში რეალური ეკონომიკური ზრდა სექტემბრის თვეში ჰქონდა 8.8%, ხოლო 9 თვის ეკონომიკურმა ზრდამ შეადგინა 10.2%. ეკონომიკური აქტივობის მიმართულებით ძელდება მაღალი ეკონომიკური ზრდა და ასევე ძელდება ყველა იმ ფაქტორის, რომელიც განაპირობებს მაღალ ეკონომიკურ ზრდას. Და ეს არის ექსპორტის მიმართულება და ეს არის ტურიზმის მიმართულება. ექსპორტის მიმართულება 9 თვეში გაზრდილია 37%-ზე მეტით.
ხოლო ტურიზმი პრაქტიკულად ჩვენ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიმდინარე წელს გვექნება 100%-იანი აღდგენა 2019 წლის მონაცემების, რომელიც იყო ერთ-ერთი რეკორდულად დიდი საქართველოსთვის და შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტურიზმი მიმდინარე წელს სრულად აღდგება. Ramas bunebrivia, mișnova, rasat bunebrivia, mișnova, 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 Septembrie zârda i-a შემდეგ დარგებში ტრანსპორტი და დასაწყობება ინფორმაცია და კომუნიკაცია, მშენებლობა, ტურიზმი, დამამუშავებელი და სამთო-მოპოვებითი მრეწველობა, კლება იყო უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობების დარგებში. Საქსტატის მიხედვით სექტემბერში ბიზნეს სექტორის, ანუ დგგ-ს გადამხდელი კომპანიების ბრუნვა 11.6 მილიარდი ლარია, რაც წინა წელთან შედარებით 19.5%-ით არის გაზრდილი. Საქსტატის აღმასრულებელ დირექტორთან გოგიტა თოდრაძესთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. Მოგესალმებით ბატონო გოგიტა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო გოგიტა, შეგვიჯამეთ ესე ვთქვათ ეკონომიკურ ზრდასთან არსებული სურათი, რომელი დარგები ასრულებენ დღეს ვთქვათ გამწევ როლს ეკონომიკური ზრდისთვის, სად გვაქვს სისუსტეები და რას შეგვიძლია დავაკვირდეთ ამ წლების განმავლობაში, იცვლება თუ არა ეს დარგები, თუ ძირითადად აი ერთი და იგივე დონეზე რჩება? Მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ესე იგი, როგორც თქვენ უკვე შესავალში აღნიშნეთ, რამდენიმე ძირითადი დარგი გამოიკვეთა და ეს დარგები, ასე ვთქვათ, ინარჩუნებენ ამ პოზიციას გასული რამდენიმე თვის განმავლობაში. Ეს გახლავთ უპირველეს ყოვლისა ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა, მშენებლობა, სასტუმროებისა და რესტორნების სექტორი და დამამუშავებელი მრეწველობა. Ну, ძირითადად ეს დარგები გახლავთ თავი კონტრიბუტორი ამ 8.8%-იანი ეკონომიკურ ზრდაში. Ну, თუ დავაკვირდებით საგარეო ვაჭრობის მონაცემებს, იქ 27%-იანი დაგვაქვს ექსპორტის მიმართულებით, ასევე გაიზარდა იმპორტის მაჩვენებელი. Ეს რასაგვირველია, დადებით როლს ასრულებს ტვირთის სატრანსპორტო დამუშავებისა და დასაწყობების სექტორში. Ასევე ბოლო პერიოდში, წინა წლის შესამის პერიოდთან შედარებით, გაიზარდა მნიშვნელოვნად მგზავრთ ნაკადები და ტვირთის ტრანსპორტირება, ანუ ამ საგარეო ვაჭრობაში არსებული ტენდენციების პარალელურად, ეს აისახა როგორც სახმელეთო, მათ შორის სარკინიგზო მიმართულებაზე, ისე საჰაერო ტრანსპორტზეც. Რაც შეეხება მშენებლობის სექტორს, აქ ძირითადად ზრდა განაპირობა საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი შენობანაგებობების მშენებლობამ და საპროექტო სამუშაოების განხორციელებამ, ნუ ამასთან დაკავშირებული მომსახურების მოცულობის გაზდამ. ასევე ჩვენ პარალელურად რამდენიმე დღის წინ გამოაქვეყნეთ ინფორმაცია მშენებლობაზე გაცემული ნებართვებისა და მშენებლობა დასრულებული ობიექტების შესახებ, სადაც ზრდის ტენდენცია შეინიშნება და თუ დავაკვირდებით ასევე ამ მიმართულებით საგარეო ვაჭრობის მაჩვენებლებს, დაახლოებით 8.5%-ით არის გაზრდილი სამშენებლო მასალების იმპორტი. Ну, რომ არ იყოს ფოთხოვნა, ელემენტარულად ვერ განხორციელდება და იმპორტი ამ თვალსაზრისით. Კი, რადგან ამდენჯერმე ახსენეთ საგარეო ვაჭრობა, ამაზე აქცენტი გააკეთა, ვთქვათ, მათ შორის ფინანსამინისტრმაც, პრემიერ მინისტრმაც. Აქ რა ტიპის ტენდენციებს ვაკვირდებით მთელი ამ წლების განმავლობაში? თქვენც დამეთანხმებით, რომ საუბარი მიდიოდა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოხდეს უფრო მეტი დივერსიფიცირება რუსეთის ბაზრისგან, როგორ უფრო უკეთავითვისო, ვთქვათ, ის შესაძლებლობები, რასაც DCFTA გვაძლევს და ასე შემდეგ. Ამ უმმა, ვთქვათ, რა გავლენა მოახდინა ამ მიმართულებით? Უფრო დავშორდით რუსეთის ბაზარს, თუ უფრო ვედნებით რუსეთის ბაზარს ამ ეტაპზე, რასაც ახლა გვაჩვენებს სურათი? გარკვეულწილად შემცირდა ეს სავაჭრო ბრუნვის მოცულობა ამ ორ ქვეყანასთან, რუსეთთან და უკრაინასთან, ნუ ამ მიზეზების გამო. თუმცა, ნუ სხვა ქვეყნებმა დაიკავა უფრო მეტი, ასე ვთქვათ, პოზიციები, ნუ მათ შორის ჩინეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და ასე შემდეგ. თუმცა კვლავ გრძელდება რუსეთთანაც და უკრაინასთან საგარეო ვაჭრობის ტენდენციები, დადებითი ტენდენციები და, ნუ, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ორი ქვეყანა სხვა ქვეყნებთან ერთად ჩვენი მნიშვნელოვანი
საავადმყოფო პარტნიორი. Რა თქმა უნდა, მთელი რიგი მიმართულებებით ძალიან მნიშვნელოვანი საავადმყოფო პარტნიორია. Რა საგვიროელია? თქვათ იგივე რუსეთის გვინოსთან მიმართულებით. Რა საგვიროელია? მეთახმებით. Ასევე ცენტრალური საექსპორტო ბაზა. Ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ მაგალითად სასტუმროებისა და რესტორნების სექტორში განვითარებული მოვლენები გარკვეულწილად, ნუ ტურიზმის სექტორში განვითარებული მოვლენები გარკვეულწილად დადებითა დაისახა ეკონომიკურ დაზე, ხო? Magalitat, 560.000 საერთაშორისო ვიზიტორის მიერ განხორციელებული ვიზიტი დაფიქსირდა გასულ თვეში და ნუ ეს მაჩვენებელი დაახლოებით 2.5-ჯერ აღემატება წინა წლის შესამის პერიოდის მაჩვენებელს, რაც დადებითი წვლილი შემტანი იყო ეკონომიკურ დაში. Ასევე დამამუშავებელ მრეწველობასაც მინდა შევეხო, სადაც დომინანტი როლი ითამაშა, ასე ვთქვათ, მეტალურგიულმა მრეწველობამ ძირითადად დაახლოებით 6%-ით გაიზარდა ფეროსილიკო მანგანუმის ექსპორტი, თუმცა ის აღსანიშნავია, რომ ქიმიურ მრეწველობაში და ძირითადად სასმელების წარმოების მიმართულებით გაზრდილი მოცულობის დაში ჰქონდა გარკვეული, ასე ვთქვათ, დადებითი ძრები, რაც დადებითად აისახა სექტემბრის ეკონომიკურ ზრდაზე. Susti dargebi romlebia, ჩამორჩებია ზაზე და შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ეს სწორედ ვთქვათ ამ შექმნილი ვითარების და ამ მის გავლენა არის ძირითადად ამ დარგებზე. Ესე იგი, მიუხედავად ამისა, ორი სექტორი გამოვლინდა, სადაც კლების ტენდენცია დაფიქსირდა. Უპირველეს ყოვლისა ეს იყო უძრავი ქონებით ოპერაციების სექტორი, სადაც ძირითადად კლების ტენდენცია გამოვლინდა კომერციული ფართების გაქირავების მიმართულებით, ნუ საცხოვრებელი ფართების მიმართულებით პირიქით დადებითი ტენდენციები იყო, მოთხოვნაც გაიზარდა ფასებიც გაზრდილი ამ თვალსაზრისით და ასევე იყო პროფესიული და სამეცნიერო მომსახურების გაწევის სექტორი. Ნუ ამ სექტორში ნუ სხვადასხვა მიმართულებით იყო მომსახურების მოცულობის შემცირება და ნუ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი. Ნუ უფრო სიღრმისეულ ანალიზს ვერ ვაკეთებთ, რადგანაც მოგეხსენებათ ყოველთვიური ეკონომიკური ზრდის ანგარიშებისას ჩვენ მთლიანად ვეფუძნებით ადმინისტრაციულ მონაცემთა წყაროებს, ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის მონაცემებს და უფრო სიღრმისეული ანალიზის გაკეთების შესაძლებლობა გვაქვს კვარტალური, ანუ ჩვენს მიერ ჩატარებული კვლევის შედეგების საფუძველზე. Კი ბატონო, რადგან სრულსურად უყურებთ, რა ხდება ინვესტიციების მიმართულებით, ინვესტორებთან მიმართებით, ჩვენ სულ ვითხოვთ ხოლმე ამ ინფორმაციას, ვადგენთ, ვთქვათ, რეიტინგებს და ასე შემდეგ. Რა სურათი გვაქვს აი ინვესტიციების ნაწილში? Ну, 2017 წლიდან მოიხსენებათ ინვესტიციების კლება შეინიშნებოდა ცნობილი მიზეზების გამო. Თუმცა 2021 წლიდან აღნიშნული მაჩვენებელი მკვეთრად გაიზარდა, დაახლოებით რამდენადაც მახსოვს 1.251 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა და ეს წინა წელთან შედარებით დაახლოებით 0.1-ჯერ არის გაზრდილი. Ასევე დღეს ხელმისაწვდომია 2022 წლის 6-თვის მონაცემი დაახლოებით 922 მილიონია. Ну, წინა წლის შესაბამის 6-თვეს დაახლოებით 2-ჯერ და მეტად აღემატება აღნიშნული მაჩვენებელი, ნუ რაც ამ მიმართულებით გარკვეული ოპტიმიზმის საფუძველს ნამდვილად გვაწევს. კი და ჩავშალოთ ეს მონაცემები, რა ხდება ამ შემთხვევაში, ანუ სიუხვე გვაქვს ინვესტორების დიდ წილად, ეს ზრდები მოდის ვთქვათ ერთ დიდ მსხვილ ინვესტიციაზე, როგორც წესი, აი აქ რა ხდება? Ну, ყოველ შემთხვევაში აქ რაღაც 1 და 2 ინვესტორი ნამდვილად არასრულებს, ასე ვთქვათ, tower roles. არაერთი, რამდენიმე ათეული შეიძლება მსხვილი ინვესტორი იყოს, რომელსაც მნიშვნელოვან წვლილს შეაქვს პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მიმართულებით. Ну, ეს ძირითადად შეიძლება ითქვას ენერგეტიკის, საფინანსო საქმიანობის სექტორზე, ასევე მშენებლობის და დამამუშავებელი მრეწველობის სექტორებზე. კი ბატონო, თუმცა მუდმივად მიდის ხოლმე საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ვთქვათ, აი ამ ნაწილში, რაც საფინანსო სექტორს შეეხება, ეს ძირითადად ვიცით, რითიც არის განპირობებული, ძირითადად იმით, რომ ესე ვთქვათ, ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტული კომპანიები არიან წარმოდგენილები ამ სექტორში. მეთოდოლოგიაზეც მინდა, რომ ვთქვათ, რამდენიმე სიტყვა, იმიტომ რომ ხალხის გამოკითხვაც გავაკეთეთ ქუჩაში
და რთული არის ადამიანები დაარწმუნო, რომ რეალურად ქვეყანაში არის ნამდვილად ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და ამას ბევრი სხვადასხვა მიზეზი აქვს. ისინი უყურებენ გარეთ რა ხდება, მსოფლიოშიც არ არის კარგი ტენდენციები და ასევე უყურებენ საკუთარ ჯიბესაც და ხედავენ, რომ თქვათ ეს ზღაპრული სურათი, რომელიც იხატება რეალურად მათ მაცივრამდე ვერ მიდის სამწუხაროდ მაღალი ინფლაციის გამო. ამიტომ მინდა რომ მეთოდოლოგიაზე ვთქვათ, საერთაშორისო მეთოდოლოგია როგორ ვითვლით და რეალურად რას ასახავს ეს ორნიშნა მაჩვენებელი. რა თქმა უნდა. Მოკლედ, ეკონომიკური ზრდის განგარიშების მიმართულებით ჩვენ გვაქვს ორი აბსოლუტურად განსხვავებული წყარო. Პირველი ადმინისტრაციულ მონაცემთა წყაროები და მეორე ეს გახლავთ ჩვენს მიერ ორგანიზებული კვლევები, რომელსაც კვარტალური და წლიური პერიოდულობით ვატარებთ. ესე იგი, პირველს რაც შეეხება, ამ შემთხვევაში ჩვენ ყოველთვიურ ეკონომიკურ ზრდას ვაფუძნებთ შემოსავლების სამსახურის მონაცემებს, მათგან მიიღებთ დღგ-ს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვის მონაცემებს და ეს გახლავთ საფუძველი, რომ ვიანგარიშოთ ნომინალური ზრდა და იმისთვის, რომ ფასების გავლენა მოვაცილოთ, გამორიცხოთ და რეალურ ზრდაში გადავიყვანოთ, ამისთვის ჩვენ ვიყენებთ რამდენიმე ერთეულ ინდექსს, მათ შორის წარმოებელთა ფასების ინდექსებს, მათ შორის სამომხმარებლო ფასების ინდექსს და ასე შემდეგ. Ну, ვაკეთებთ დეფლირებას და ეს გვაძლევს ჩვენ შესაძლებლობას ვიანგარიშოთ რეალური ზრდის მაჩვენებელი. Მეორე წყაროს რაც შეეხება, ეს გახლავთ საქსტატის მიერ ორგანიზებული კვლევები. Ჩვენ ვატარებთ კვლევას ხუთივე ინსტიტუციურ სექტორში, რაც მთლიანად ქმნის მთელი ქვეყნის ეკონომიკას. Ეს გახლავთ ბიზნეს სექტორი, არაფინანსური კორპორაციების სექტორი, ფინანსური კორპორაციები, არაკომერციული ორგანიზაციები, შინამეურნეობები და ადმინისტრაციულ წყაროს ვეფუძნებით სახელმწიფო მართველობის ორგანოების შესახებ ინფორმაციის მისაღებად. Თუ დავაკვირდებით და ან მეორე კვლევის ფარგლებში, ერთი კვლევა არ არის, რამდენიმე ერთეული კვლევა, ჩვენ რამდენიმე ათას და ზოგჯერ რამდენიმე ათეულობით ათასი რესპონდენტის, მათ შორის შინამეურნეობის და ბიზნეს სუბიექტის გამოკითხვას ვახდებთ. Ამ შემთხვევაში ჩვენ წარმოების მეთოდით ვანგარიშობთ ტყვიან შიდა პროდუქტს, მაგალითად, რაც გახლავთ ქვეყანაში შექმნილი დამატებული ღირებულების ჯამი, რომელიც იანგარიშება თავის მხრივ პროდუქციის გამოშვებასა და შუალედურ მოხმარებას შორის სხვაობით და თუ დავაკვირდებით ამ ორ წყაროს, ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან ეს მონაცემები, რაც ადასტურებს თუნდაც იმ ყოველთვიური დღგ-ს გადამხდელ საწარმოთა მონაცემების ვალიდურობას. Ანუ ჩვენ წინასწარ მონაცემებს ვარქმევთ, ასე ვთქვათ, ყოველთვიური ეკონომიკური ზრდის მონაცემებს და შემდეგ ვაცხადებთ, რომ ხდება ყოველ კვარტალში დაზუსტება და თუ დააკვირდებით, რამდენიმე მიათედი ნიშნის სიზუსტით ხდება ხოლმე ცვლილება, ზოგჯერ მეტობის და ზოგჯერ ნაკლებობის მიმართულებით. Უფრო მეტი სიღრმისეული ანალიზის შესაძლებლობას გვაძლევს ჩვენ წლიური პერიოდულობის გამოკვლევები, რაც უფრო მეტად ფოკუსირებულია სექტორულ ჭრილზე, რეგიონულ ჭრილზე და ასე შემდეგ. Და მეორე მნიშვნელოვანი მომენტი, ჩვენ ვამბობთ და მე პირადად და ჩემი გუნდის წევრები ვამბობთ, რომ ხელმძღვანელობთ საერთაშორისო სტანდარტებს, მაგრამ ამის რევიზიას და შემოწმებას თუ რამდენად სწორად მივყვებით იმ საერთაშორისო კურსს, ახდენენ საერთაშორისო სავალუტო ფონდის, მსოფლიო ბანკის, ევროსტატის და გაეროს ევროპის ეკონომიკური კომისიის წარმომადგენლები პერიოდულად და მათი ანგარიშები, რა თქმა უნდა, საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომია. Ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის, ბატონო გოგიტა. Ძალიან მოკლედ გითხავთ, თქვათ, აი, რასაც ახლა თქვენ აკვირდებით, როგორც იზრდება ეკონომიკა, რამდენად რეალისტური არის მოლოდინი იმისა, რომ წლის ბოლოს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა გვქონდეს და ამით დაგემშვიდობებით. Ვერაფერს ვერ გეტყვით, მოგიხსენებათ, ჩვენს კომპეტენციას დება პროგნოზის გაკეთება და მოლოდინების შეფასება, თუმცა რამდენიმე თვე დარჩა სულ და დიდი შანსი შეიძლება იყოს ორნიშნა ეკონომიკური ზრდის, მაგრამ წინასწარ ვერაფერს ვერ გეტყვით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. Მადლობთ გოგიტა თოდრაძესთან განვიხილეთ ეკონომიკური ზრდის ძლიერი და სუსტი მხარეები. ეკონომიკის გადახურება, ეს არის ტერმინი, რომელიც ძალიან ხშირად ისმის ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში. ეკონომიკის გადახურება პოტენციურ გამოშვებასა და ფაქტობრივ დონეს შორის სხვაობასთან არის დაკავშირებული, სხვაობას კი გამოშვების გეფი ეწოდება, როცა ის დადებითია გამოშვების დონემის პოტენციურ ნიშნულს აჭარბებს და ასეთ მდგომარეობას ეკონომიკის გადახურება ეწოდება. Შეგვიძლია ახლა ერთად მოვისმინოთ, რას ფიქრობს საქართველოს მთავრობა და ეროვნული ბანკი ეკონომიკის გადახურების რისკებზე საქართველოში.
როდესაც მე ვსაუბრობ ამაზე, სულ ის შეფასებები, რომელიც არსებობს, გვაჩვენებს, რომ მიმდინარე ზრდა პოტენციურ ზრდაზე უფრო მაღალია. Ეს არის უბრალოდ საფუძველი იმის, რომ ჩვენ შეიძლება დავუშვათ, რომ კონდეს გადახურების ნიშნები. Და ამას განსაკუთრებით მნიშვნელობა აქვს ინფლაციისათვის, რადგანაც როდესაც უფრო მაღალი არის და ვიდრე პოტენციური ზრდა, ეს ახდენს გავლენას იმაზე, რომ ინფლაციის შემცირება უფრო ნელი ტემპით მიმდინარეობს. რა შეეხება სხვა გადახურებას, ამას უნდა კავშირები ჰქონდა გაკეთებული განცხადება და ეს სხვა პოზიცია და ეს პოზიცია ბუნებრივია არ იცვლება. თეორიულად თუ მიმჯერებ, ძალიან ბევრი რამ შეიძლება მოხდეს მსოფლიო ეკონომიკაში, როგორც მოგახსენებთ, გარკვეულწილად რეცესიის მოლოდინი არის, ეს მოლოდინი არის სხვა პრაქტიკულად ძალიან მაღალი ალბათობით, ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტზე ჩვენ ჰქონდა ეს თქვა ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი შეხვედრა წლიური შეხვედრების ჭრილში, საერთაშორისო სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის წლიურ შეხვედრებზე, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, და ყველას აქვს ესეთი მოლოდინი, რომ გარკვეულწილად რეცესიული პროცესები იქნება უკვე მომდევნო წელს. ბუნებრივია ძალიან ეს თქვა ბევრი პროგნოზი შეიძლება გაკეთდეს, ეს პროგნოზები კეთდებოდა აქამდეც. Ძალიან ბევრი პროგნოზი, რომელიც აქამდე გაკეთებულა ეკონომიკის მდგომარეობასთან დაკავშირებით, მეუწყვი რომ უფრო მეტი არ გამართლდა, ვიდრე გამართლდა, და ამ მიმართულებით ეს თქვა გასაგებიც არ არის, იქიდან გამომდინარე, რომ მათ შორის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები ძალიან შეზღუდული არიან პროგნოზების გაკეთებაში, იქიდან გამომდინარე, გაურკვევლობა საკმაოდ მაღალი რჩება ჯერ კიდევ, თუმცა ჩვენ ვიყვებით ამ პროცესს. Მიყვებით ეს თქვა ყველაზე ხელი ვარიანტით მაქსიმალური ბუფერების შექმნით ქვეყნისთვის და მაქსიმალურად თქვა ტრადიციულად ფინანსამინისტროსთვის კონსერვატიული დაკიდება. ახლა მინდა მოусმინოთ ბიზნეს საინტერესო ისა შინაარსდებს ტერმინში ეკონომიკის გადახურება და დღეს არსებულ ვითარებაში, როცა ევროპა და ამერიკა რეცესიის რისკებზე საუბრობს, რამდენად ლოგიკურად მიაჩნია საქართველოსში ამ თემის წინა პლანზე წამოწევა ხელისუფლების მხრიდან? ეკონომიკური ზრდა არის, მაგრამ თვითონ ტერმინი, ვთქვათ, გადახურება და გადადუღება ალბათ უფრო არასწორი არის და დღეს არ გვაქვს იმის საშუალება საქართველოს ამაზე ვილაპარაკოთ. თუმცა ჩვენ დღეს რო გარკვეულწილად როგორც კორიდორი მომზადებული ყოფილიყავთ, რკინიგზა და შესაბამისი ინფრასტრუქტურა მომზადებული ქონო და იგივე შემოვლითი გზა, რა თქმა უნდა, დღეს სხვა რეალობა გვექნებოდა. რა თქმა უნდა, მაწლოვანი პორტი რო ყოფილიყო, ეს დადებითად აისახებოდა და თქვათ რეალურად ჩვენ ვისაუბრებდით უკვე სხვაგვარ განვითარებაზე და არა თქვათ გარკვეულწილად ჩემოდინებიდან არის გამოწვეული და რა თქმა უნდა ეს სადღაც აუცილებლად დასრულდება. გადახურება, გადაჭარბება და დაფოთლა, ასეთი ტერმინები ჩვენ ეკონომიკისთვის, არ ვიცი, ნამდვილად წარმოუდგენელია. ეკონომიური ზრდა რომ მთლიანად მთელ საზოგადოებაზე იყოს, ამ შემთხვევაში ჩვენ გვექნებოდა ძალიან დადებითი სიტუაცია. მარტო ცალკეული სფეროების მოთხოვნა არ არის საკმარისი. 11%-იანი ზრდა ეკონომიკის ეს ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება გადახურება. თუ ეს 30-50%-ზე ვა, შეიძლება მაშინ ვიმჯეროთ, მაგრამ ქვეყანა, სადაც ჩვენ პრობლემა გვაქვს და ირთულება ქვეყანა, ღარიბ ქვეყანა, თვით ეკონომიკურ გადახურებაზე ჯერჯერობით საუბარი არის უბრალოდ ჩემი აზრით სასაცილო. ეკონომიკის გადახურება ნიშნავს მაღალ ეკონომიკურ მაჩვენებელს ხოლმე მოკლე პერიოდზე, გათვლილს. ბუნებრივი ამ პერიოდში ამ სიკეთეს, რომელიც შეიძლება მიიღოს მაღალი ეკონომიკური ზრდისგან, ვერ მიიღებს საშუალო ბევრი ვთქვათ სუბიექტი და მოსახლეობაზე შეიძლება ვერ გავრცელდეს. ეს შეიძლება გავრცელდეს აქედან მიღებული სარგებლობა მხოლოდ გარკვეულ სეგმენტზე ეკონომიკურ სუბიექტებს. მაგალითად, თუ გაიზარდა მოხმარება საკვე პროდუქტებზე, ძალიან დიდ სარგებლობას მიიღებენ მაგალითად საკვები პროდუქტების წარმოებლები, მაგალითად კაფეები, რესტორნები, ასე შემდეგ, ხო? და გაიზრდება ფასები, მაგრამ ვერ მიიღებს იგივე სარგებლობას სხვა სფეროს წარმომადგენლები. ამიტომ ეს მნიშვნელოვანია, რომ ეკონომიკა უნდა იყოს სტაბილური და ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია სარგებლობას მიიღებს ყველა.
Cadi arts businessis chmis ganzogadebas vaqten shesadzlo upro rbili shepasebebits arsebobdes ekonomikis gadakhurebastan dakavshirebit da shesadzlo biznesis natsili amas dges martlad riskat ganikhilavdes tumtsa fikrob dios aghmasrulebeli direktoris komentari zalyan kargad ajamebs imasats natsilobriv tu ra sheidzleba ikos am ganskhovebuli shepasebebis mizezi ekonomikis gadakhurebaze ganvagzobt saubars eronuli bankis viceprezidenti Archil Mesturishvili ikneba mdgvandeli analitika stumari mogesalmebit batno Archil ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ქვეყანაში 8 თვეში არსებული 10.3% ეკონომიკური ზრდა აღემატება ზრდის იმპოტენციურ დონეს, რასაც სები მიიჩნევს, რომ საქართველოს ეკონომიკას უნდა ჰქონდეს. Რა დონე უნდა ჰქონდეს საქართველოს ეკონომიკას დღეს არსებულ ვითარებაში? Ამით დავიწყოთ საუბარი და გასაგებად ავხსნათ, რას ნიშნავს რეალურად ეკონომიკის გადახურება. Zogadat arsebobs ekonomikis gargveuli potentsiali, romelsats chven potentsiul mtiniashi daproduktis uzakhvit, ra razrdats miigtseva inflatsiisa da sva tamdebi problemebis garashe. Anu razrda sheuzlia ekonomika tavisi investitsiebit, kapitalit, mushakheli teknologiebit uzruoqos tslidan tslam. Romelits chveni shepasebit aris daakhlobit 5% farglebshi sashualoadian periodshi. Cels ცოტათი მეტი არის გამდინარე იქიდან რომ გარკვეული საგარეო ფაქტორები პოზიტიურ გავლენას ახდენს, ასევე ტურიზმის აღდგენა არის. Cels სავარაუდოდ უფრო მაღალი არის პოტენციური მთლიანი შიდა პროდუქტი, თუმცა საშუალო პერიოდში 5% ფარგლებში. Თუ ეკონომიკა იზრდება უფრო სწრაფად დიდი ხნის განმავლობაში, ამან შეიძლება გამოიწვიოს უკვე მაღალი ინფლაცია, მაღალი ინფლაცია გადავიდეს ახალ ხელფასებში, ამან გაუძვიროს პროდუქცია მწარმოებელს, შემდეგ ისე მოხდეს ციკლურად ინფლაცია, რაც საბოლოო ჯამში ეკონომიკის ვარდნაში აისახება, რაც ბუნებრივია ჩვენი ეროვნული ბანკის და მთავრობის და ყველასწროლი არის, რომ მსგავსი განვითარება ავიციოთ. მსგავსი რისკები ჩვენ ახლა არ აქვს. ჩვენ ეკონომიკის გადახურებაზე საუბრობით რამოდენიმე თვის წინ, როდესაც გარკვეული დამატებითი ნაბიჯები გადავდგით, როდესაც ჩვენ დავინახეთ ამ ისი რისკები. Დღეს მართალია ეკონომიკის ზრდა უფრო მაღალი არის, მაგრამ ეს არ გადადის იმ გრძელვადიან რისკებში, რაზეც მე ვსაუბრობდი, რომ ხედავდეთ, რომ ბიზნესი ზრდის დაკრედიტებას, ან სამხრობლო სესხების სწრაფად იზრდება, რომ მოლოდინებით. თუმცა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კომენტარი იყო, რომ ეს ნიშნები ჯერ კიდევ ნარჩუნდება. Ეს ნიშნები და რისკები ჯერ კიდევ არის, რის გამოც ჩვენ გვაქვს გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა. Ეს არის ერთ-ერთი მისი დასაბუთება, რატო გვაქვს მკაცრი მონეტარული პოლიტიკა. ჩვენი შეფასებით ეკონომიკური ზრდა მომავალ წელს იქნება 4% ფარგლებში. ანუ ეტაპობრივად გადავდივართ გრძელვადიან სტაბილურ ზრდაზე. შემდეგ წლებში ჩვენ მოველით 5-5.5% ფარგლებში. ეს არის იმ დაშვებით, რომ ერთჯერადი ფაქტორები აღარ იქნება, ან რამე სხვა ტიპის შოკი არ იქნება. Და როგორც თქვენმა რესპონდენტმა აღნიშნა, ძალიან მნიშვნელოვანი არის გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდა. Იმისათვის, რომ ეკონომიკური ზრდის სარგებელი იგრძნოს თითოეულმა მოქალაქემ, გაიზარდოს დასაქმება, გაიზარდოს შემოსავლები, ეს უნდა იყოს გრძელვადიანი და სტაბილური ეკონომიკური ზრდა. მოკლევადიანად მაღალი ეკონომიკა ზრდა, რომელსაც შეიძლება ვარდნა მოყვეს, ეს რა თქმა უნდა არასასურველია, მაგრამ დღეს ამისი საშიშროება არ აქვს. Რა თქმა უნდა, რისკები არსებობს, კიდევ ერთხელ ის გამო ჩვენ გვაქვს გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა. კი, თქვენ როგორც პროცესი როგორც ახსენეთ, გარკვეული პერიოდის განმავლობაში ვთქვათ, ზედმეტად მაღალი ეკონომიკური ზრდა, შემდგომ ინფლაცია და შემდგომ ეს პრობლემები. ახლა პირიქით ხომ არ ხდება, ზუსტად იმიტომ რომ ინფლაცია იყო მაღალი, ხომ არ დაიწყეთ ვთქვათ ეკონომიკის შესაძლო გადახურების რისკების დანახვა. ინფლაცია რომ მაღალი არ ყოფილიყო, ისაუბრებდით ვთქვათ ეკონომიკის შესაძლო გადახურებაზე. Რა თქმა უნდა, ინფლაცია, ანუ თუ ეკონომიკას შეუძლია აიტანოს უფრო მაღალი ზრდა, ისე რომ ინფლაცია არ წარმოქმნას, ეს ნიშნავს, რომ პოტენციური ეკონომიკური ზრდა უფრო მაღალი გვაქვს. ჩვენ საკმაოდ მაღალი გვაქვს ინფლაცია, მართალია პიკი გავიარეთ და სავარაუდოდ თქვენი წამოვა ჩვენ შეფასებით, მაგრამ ინფლაცია კვლავ მაღალი არის და ორი წლის განმავლობაში მაღალი ინფლაცია გვაქვს, რაც რისკებს ქმნის, რომ ეს შეიძლება გადავიდეს ციკლურ პროცესებში. Ანუ რეალურად, როდესაც თქვენ ამბობთ ან თქვით, რომ ნიშნები არსებობს ეკონომიკის გადახურების
მოწყობის, ეს გულისხმობს იმას, რომ დღეს არსებული ორნიშნა ზრდა არ არის, ვთქვათ, ფუნდამენტური ფაქტორებით გამოწვეული ზრდა, რომელიც გრძელვადიანად შეგვიძლია შევინარჩუნოთ და რეალურად ამ ზრდის მთავარი მამოძრავებელი არის მაინც საგარეო ფაქტორები და საგარეო კონიუნქტურა და კონტექსტი, რომელიც შეიქმნა. სწორად მსჯელო. 10%-ზე მაღალი ფუნდამენტური ფაქტორებით გამოწვეული ეკონომიკური ზრდა, ალბათ არც ერთ ქვეყანას არ აქვს, შეიძლება იშვიათად რომელიმე ქვეყანას ქონდეს. ეს არის ძალიან მაღალი ზრდა. თუმცა დროებითი ფაქტორების გამო და მათ შორის გასულ წელს იყო ეკონომიკის აღდგენა COVID-ის შემდგომ, ასევე დღეს არის წელს არის ტურიზმის აღდგენა, გარკვეული შემოდინებები გარე და შეიძლება ქონდეს მაღალი ეკონომიკური ზრდა. Მაგრამ ეს პრობლემას არ ქვის, რა თქმა უნდა, მაღალი ეკონომიკური ზრდა ყველას გვიხარია და კარგი არის, ამაში ცუდი არაფერი არ არის. მაგრამ თუ ეს მაღალი ეკონომიკური ზრდა გამოწვეული ესეთი ფაქტორებით ან მოლოდინებით, რომელიც შემდეგ წლებში პრობლემას შეგვიქმნის, მაშინ არის უკვე საყურადღებო. ჩვენ ეს რისკები დავინახეთ, როგორც აღნიშნე რამოდენიმე თვის წინ, მაშინ ეკონომიკის დაკრძალვაც უფრო სწრაფი იყო და გარკვეული ნაბიჯები გადავდგით ამ მიმართულებით, რომ დღევანდელი ეკონომიკური ზრდა არ იყოს მომავალში პრობლემების გამომწვევი და დღევანდელი შეფასებით ეს ნაბიჯები საკმარისი არის, ეკონომიკის დაკრძალვა ნელდება, ფისკალური კონსოლიდაცია გვაქვს ქვეყანაში. შესაბამისად ამ ეტაპზე დამატებითი ნაბიჯების საჭიროება არ არის, თუმცა გაურკვევლობა არის ძალიან მაღალი ორივე მიმართულებით. და თუ დავინახეთ, რომ ჩვენ ის დაკრძალვა ისეთი ტემპით არ მიდის, როგორც ჩვენ გვინდა, უკვე დამატებით ინსტრუმენტებს გამოვიყენებთ და მათ შორის მონეტარული პოლიტიკას გავანკაცებთ კიდევაც. კი, რამდენჯერმე ახსენეთ, რამდენიმე თვის წინ დავინახეთო ეს ნიშნებიო, მეც დაგეთან ხმებით ნამდვილად ივლისის დასაწყისში, აი საქართველოს ბიზნეს ასოციაციასთან შეხვედრის შემდგომ პირველად დადგა დღის წესრიგში საერთოდ ეს ტერმინი, თქვათ, ეკონომიკის გადახურება და მაშინ სები საქართველოსში მოქმედი ბანკებისთვის უცხოური ვალუტით მოზიდულ სახსრებზე მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის ზრდას განიხილავდა. ამ ტიპის მექანიზმებზე საუბრობთ, ანუ გაგვარკვიეთ, თქვათ, ეს მექანიზმი, თქვათ, რამდენად შუაში იყო ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ამ რისკებთან დაკავშირებით, რაც დაინახეთ ეკონომიკის გადახურებასთან დაკავშირებით და ამ მიმართულებით რას უნდა ველოდოთ? იმ დროს რამოდენიმე ზომაზე ვსაუბრობდით, რომ სარეზერვო მოთხოვნები შეიძლება იყოს ყველაზე კივნეული და ამიტომ უფრო მეტად გაჟღერდა. ჩვენ გარკვეული ნაბიჯები გადავდგით, მათ შორის სამომხმარებლო სესხების ვადიანობა გავამოკლეთ 4 წლიდან 3 წლამდე. ასევე უცხოური ვალუტი დენომინირებული იპოტეკური სესხების 15 წლიდან 10 წლამდე და ასევე შეცვალეთ სარეზერვო მოთხოვნებზე დარიცხვის პრინციპი, რასაც თავისი შედეგი აქვს. გარდა ამისა, ფედმა და ევროპის ცენტრალურმა ბანკმა დაიწყეს მონეტარული პოლიტიკის გამკაცება და პროცენტების აწევა, რაც ასევე აისახება ჩვენ ბაზარს. ამიტომ მაშინ გადაწყდა, რომ სარეზერვო მოთხოვნების და ზრდის საჭიროება აღარ იყო, თუმცა როგორც აღნიშნე, გარკვეულობა მაღალი არის. ჩვენ ვაკვირდებით მოვლენებს, თუ როგორ განვითარდება დაკრედიტების ტემპები, საიდან დავინახავთ ჩვენ არამდ გრად დაკრედიტების საჭიროებას და ჩვენ გარდა სარეზერვო მოთხოვნებისა სხვა ინსტრუმენტებიც გვაქვს და შესაბამისად გამოვიყენებთ, მაგრამ დღეს სამი საჭიროებას ვხედავთ. კიდევ ერთი მინდა დავამატო, რომ გარკვეულობა არის ორივე მხარეს. ჩვენ ვიცოდეთ, რომ ნამდვილად გვაქვს და მაღალი არის გადახურება, ჩვენ უფრო მკაცრ მონეტარულ პოლიტიკას გამოვიყენებით. თუმცა საგარეო ფაქტორები გაურკვეველი არის მომავალთვისათვის და ამიტომ ჩვენ იძულებული ვართ სადღაც შუაში გავიაროთ, არც ზედმეტად გავამკაცოთ მონეტარული პოლიტიკა და არც არ დავტოვოთ იმის რისკები, რომ ინფლაცია გრძელვადიანი პრობლემა და მერე უკვე ეკონომიკური ზრდის პრობლემა გახდეს. კი ბატონო, ანუ გამოდის, რომ თქვა TBC კაპიტალის შეფასება, რასაც მეცნობებისაც ისინი ამბობდნენ, რომ არ ჩანს ეს ნიშნები, ანუ ახლა ამასთან უფრო დაახლოებული არის სიტუაცია. TBC კაპიტალი წერდა ასეთ რამეს, რომ ზრდის დამატებითი შეზღუდვა არის რისკის შემცველი და ის ინარჩუნებდა შეფასებას, რომ წლის ბოლოსკენ მონეტარული პოლიტიკის შერბილება არის მოსალოდნელი. ჩვენ ასევე მოვისმინეთ ბატონი კობას განცხადებაც იმასთან დაკავშირებით, რომ თებერვლის
dan unda daiqqos vtka chemtsireba inflatsiam da sadgat tsris shuashi ukve chamova ese vtkat samizne machveneblamde o ais kontekstits rom shevajamot moklet vtkat ra molodinebi arsebobs am natsilshi da samizne machveneblamde chamova ras nishnavs ukve vitsit rom zustat 3% ar gakhteba magram vtkat ai daakhloebit ra Ragada Chris, națiunile și șeizile. Nu e nicio șansă să fie inflația, în turul 2020, inflația și mama a fost una gamocită, se supra, hirul lui unda e posapat, trebuie să-l dați pe bulidat, lis. E ori în arhivar și s-a procentat, a hlos unda mi-i vidit. Tunca e, ide vertherni da, ulișto e, caurcolova, sau cuhao, te știu, e interminia, nu mi-i sam, pandemia, da, pandemia, șef de period, smokeba. Ეს არის დაფუძნებული იმ პროგნოზებზე, რომ მონეტარული პოლიტიკა დარჩება მკაცრი, ქვეყანაში ფისკალური კონსოლიდაცია გაგრძელდება, როგორც არის დაგეგმილი. ევროპისა და ამერიკის ცენტრალური ბანკები იმ რაც არის მოლოდინი ისე გააგრძელებენ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას და საგარეო ბაზრებზე რაც ტრენდი გვაქვს ახლა ჩვენ გლობალური სასაქონლო ფასების შემცირების ის მინიმუმ შენარჩუნდება და არ გაიზრდება. Ამის საფუძველზე ჩვენი გვაქვს ჩვენ პროგნოზი, რომ ინფლაციას ექნება მნიშვნელოვანი დაღმავალი ტენდენცია მომავალ წელს. Თუმცა ჩვენ წელსაჩი გვაჯერ ვიკრიბებით, როდესაც ჩვენ გვაქვს შეკრება მაშინ უკვე ვანახლებთ ჩვენ ინფორმაციას იმ დროს არსებული ინფორმაციისა და პროგნოზების საფუძველზე ჩვენ იღებთ გადაწყვეტილებას. Შესაბამისად დღევანდელი განმოსახედა დეკემბერში ძალიან ცივი არბათობა იმისათვის რომ მონეტარული პოლიტიკა შეიძლება. კი, ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით თქვათ რა დასკვნები შეგვიძლია გამოვიტანოთ ამ ეკონომიკის შესაძლო გადახურებასთან ამ რისკებთან დაკავშირებით, გასაგები ინფლაციასთან მიმართებითაც გკითხავთ, ან თუ კი ვამბობთ რომ ქვეყანაში შესაძლოა იყოს ეკონომიკის გადახურების რისკები, მაშინ რას ვამბობთ რომ ინფლაცია მთლიანად საგარეო ფაქტორებით განპირობებული არ არის და მას რაღაც გარკვეული შიდა დგენელებიც გააჩნია? Ანუ ინფლაციაზე არის რამოდენიმე ფაქტორი, ერთ ფერას უძახით ეგზოგენურ ფაქტორებს, მაგალითად თუ გაძვირდა საწვავი ან სხვა პროდუქტები მსოფლიო ბაზარზე, ის ჩვენთან ახდენს გავლენას, როგორც წესი ეს დროებითი არის და განმავალი არის. Გარდა ამისა არის მოთხოვნის ინფლაცია, ერთობლივი მოთხოვნის, რომლის ნაწილი არის ასევე ის საგარეო შემოდინებები და მიგრანტები, რომლებიც ქვეყანაში ერთობლივ მოთხოვნას ქმნის. წინა პერიოდებში, ჩვენს ლაპარაკობთ 2021 წელს, და 2020 წელს წამყვანი იყო და ეხლაც არის ეს ეგზოგენური ეგრეთ წოდებული საგარეო ბაზრებზე პროდუქციის ფასები, მაგრამ იმ პერიოდში ერთობლივი მოთხოვნა ინფლაციას ქვევით ეკაჩებოდა, ეხლა ერთობლივი მოთხოვნას უკვე დადებითი გავლენა აქვს, რის გამოც იყო რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გარკვეული ნაბიჯები გადადგით დაკრედიტების ტემპის შენელების მიმართულებით და ასევე ვინარჩუნებთ მონეტარული პოლიტიკის კაც მონეტარულ პოლიტიკას. ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ დღეს მოთხოვნის მხრიდან არის ინფლაცია გაზრდილი, თუმცა ადრე თუ მოთხოვნას უარყოფითი ამცირებდა ინფლაციას, დღეს ცირედ, მაგრამ ინფლაციას ეხმარება, რაც არის საყურადღებო და ჩვენ ამას ბუნებრივად ვაკვირდებით. Ანუ შეიძლება ესე ვთქვათ, რომ ხელოვნურად ამცირებთ ეკონომიკურ ზრდას? Ანუ ეკონომიკური ზრდა უნდა იყოს სტაბილური და გრძელვადიანი. Თუ ჩვენ გვაქვს ისეთი ეკონომიკური ზრდა, რომელიც შემდგომ უკვე ეკონომიკურ ვარდნაში აისახება, ეს ზრდა, რა თქმა უნდა, კარგი არ არის. პოლიტიკის გამტარებლები ხანდახან თქვათ მაქანას ადარებენ, ხო? Თუ ძალიან ჩქარა წახვალ, ეს არ ნიშნავს, რომ დანიშნულების ადგილზე სტაფად მიხვალ ან გზაში რაღაც შეგეთხო ან მაქანა გაფუჭდება. ამიტომ ოპტიმალური ეკონომიკისათვის ოპტიმალური სიჩქარით სიარული არის ის შედეგი, რომელიც ჩვენ გვინდა, რომ გრძელვადიან პერიოდში ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა მივიღოთ, რომ მოსახლეობამ და ბიზნესმა ეს იგრძნოს. ამიტომ ჩვენ არ ვანელებთ ხელოვნურად, მაგრამ არ გვინდა, რომ ისეთი 10%-იანი ზრდა გადაიზარდოს ისეთ მოლოდინებში, რომელსაც მე ეკონომიკა ფეხს ვერ აუბავს და შესაბამისად ეკონომიკური ვარდნა გვექნება. გარედან გაიზარდა ტურისტების და გრძელვადიანი მიგრანტების
ხარჯზე გაიზარდა, ზოგადად მოთხოვნა ქვეყანაში, ამიტომ შიდა დაკრედიტებით გამოწეული მოთხოვნა უნდა შემნელდეს, რომ ეს დააკომპენსიროს. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონო არჩილ, არჩილ მესტვირიშვილი იყო ჩვენთან ერთად. მადლობა, მას ძალიან საინტერესო საუბრისთვის. Რიცხვებს და ადამიანების ჯიბეს დავაკავშირებთ ერთმანეთთან ჩვენი გადაცემის ბოლო ნაწილში. Რამდენად შეგვიძლია რისკად განვიხილოთ თავად ის ფაქტი, რომ რიცხვებში კარგ მდგომარეობას ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები საკუთარ თავთან ვერ აკავშირებენ და ქვეყნიდან გარბიან ან წასვლაზე უჭირავთ თვალი. Ანალიტიკოსებთან ერთად შევაჯამებთ დღევანდელ გადაცემას. გადაცემის ამ ნაწილში მინდა ისევ საქართველოს მოქალაქეების განწყობებს დავუბრუნდეთ და პასუხი გავცეთ კითხვას, რატომ გიზიანდება მოსახლეობის უდიდესი ნაწილი, როდესაც ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაზე აპელირება ესმის. Მოგესალმებით, ბატონო მიხეილ, დაბრძანდით. Რატომ არ უთვლის ამას დიდ მიღწევად საქართველოს ხელისუფლებას, როცა ეს უკანასკნელი ზუსტად ასე აგიქვამს სურათს რთულ გლობალურ ეკონომიკურ ვითარებაში ორნიშნა ზრდას მიაღწია? მიხეილ კუკავა და აკაკი ცომაიე იქნებიან ბოლო ბლოკში ჩემი სტუმრები. Მოგესალმებით, ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო კაკო, ასე დავიწყოთ საუბარი, რატომ ვერ გრძნობენ ადამიანები საკუთარ ჯიბეზე მაღალ ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას? Საქმე ის არის, რომ როდესაც ეკონომიკა იზრდება, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა ადამიანის შემოსავალი ავტომატურად პროპორციულად იზრდება. გააჩნია მიმართულება სექტორს, საიტკენ მიდის ეკონომიკა, ანუ რომელი სექტორები იზრდება. Მაგალითად, ტურიზმის სექტორს ეტყობა. თუ ტურიზმის სექტორში იკითხავთ, გაეზარდა თუ არა მათ შემოსავლები, ისინი გეტყვიან, რომ ბოლო პერიოდში საკმაოდ გააქტიურდა ტურიზმის ბიზნესი და მათი შემოსავლებიც გაიზარდა. Თუ იკითხავთ, დაუშვათ ვაჭრობაში და გაყიდვების ქსელში, ზოგადად გაიზარდა თუ არა გაყიდვების მოცულობა, იქაც დაგიდასტურებენ, რომ ბრუნვები საკმაოდ გაიზარდა. Მაგრამ არის ძალიან ბევრი რიგი სექტორები და დარგები, სადაც ეკონომიკა მაინც და მაინც არ იზრდება. Და ადამიანებს, რომლებსაც ჰქონდათ ნომინალური ხელფასი, აქვთ იგივე ნომინალური ხელფასი ამ ინფლაციის ფონზე, რაც იმას ნიშნავს, რომ მატერიალური შემოსავალი შემცირდა. ასე რომ ადამიანები გაცილებით ბევრია, ალბათ. ხო, შეიძლება ითქვას, რომ ხო, ალბათ უფრო მეტი იქნება ასეთი, ვიდრე უფრო ნაკლები, მაგრამ ესი არის, ანუ ასიმეტრიულად ვითარდება სექტორები და აქედან გამომდინარე შემოსავლებიც ასე ასიმეტრიულად ნაწილდება. კი ბატონო, ინკლუზიური ეკონომიკური ზრდა ხო ბოლო პერიოდის რაღაცა ბაზვორდია, საკვანძო სიტყვა, მათ შორის საქართველოშიც. დღეს ფაქტი არის, რომ ყველაფერი შეიძლება ვუწოდოთ ეკონომიკურ ზრდას, მაგრამ ის ინკლუზიური არ არის, აი მარტივი ქუჩაში გასვლითაც ვთქვათ დავრწმუნდით ჩვენს. ხადია, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არ ვაზოგადებთ, ეს სოციოლოგიური გამოკითხვა არ არის, მაგრამ ასე შემთხვევითაც შერჩეული ადამიანების აზრი არის, ესე ვთქვათ, ძალიან ახლოს ერთმანეთთან, რომ მათ აღარაფერში აღარ ყოფნით ის ხელფასი, რომელიც ჰქონდათ და ის შემოსავლები, რომლებიც ჰქონდათ. ამ ვითარებაში გაჩნდა ახალი ტერმინი ეკონომიკის გადახურება. Რამდენად ლოგიკურია, რომ ბიზნესიც და მოსახლეობაც ვთქვათ ერთგვარად სკეპტიკურად უყურებდეს ამ ტერმინს მის შინაარს მოცემულ კონტექსტში? Სრულიად ბუნებრივია სკეპტიციზმი ამ გადახურების მიმართ. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ მოსახლეობა ვერ გრძნობს საკუთარ შემოსავლებზე, განსაკუთრებით გაზრდილი ფასების ფონზე, აი ამ გადახურებას, რომელიც ნამდვილად შეინიშნება ამ წელს. ამაში დიდია რუსი მიგრანტების როლი, ჩვენ ვიცით. ქვეყნები, რომლებიც გაცილებით უფრო მდიდრები არიან, ვიდრე საქართველო, აი ამ ქვეყნებშიც კი მოსახლეობის ძალიან დიდმა ნაწილმა საკუთარ ჯიბეზე გაცილებით უფრო მძიმედ იგრძნო აი ეს ორნიშნა ინფლაცია, რაც აქვთ იმ ქვეყნებს, ვიდრე მანამდე რომელიმე პერიოდში ისინი იგრძნობდნენ. ამიტომ საქართველოში, რომელიც გაცილებით უფრო ღარიბია ვიდრე ეს ქვეყნები, სრულიად ბუნებრივი იყო, რომ ფასების
შედარებადი ანალოგიური ზრდა, რა ჩვენ გვაქვს, კიდე უფრო მძიმე დააწევოდა მოსახლეობას იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი საბაზისო მდგომარეობა გაცილებით უარესი იყო იმ ქვეყნების მდგომარეობაზე. Და ეს გადახურება, რომელიც სრულიად აშკარაა ახლა წელს, ჩვენ გვაქვს 10%-ზე ოდნავ მაღალი ცხრაფის მონაცემები ზრდა, ეს გადახურება არ გადაგვხვდება და ჩვენ ვიცით უკვე, რომ არ გადაგვხვდება 2023 წელს. Და გვექნება გაცილებით ნაკლები 5%-იანი ზრდა მთავრობის ფინანსთა სამინისტროს პროგნოზით, თუმცა საერთაშორისო ორგანიზაციები, ისეთი როგორც არის მსოფლიო ბანკი, ამას არ ისიარებს. კი, ანუ თეორიულად უკაცრავად მსოფლიო ბანკი საერთაშორისო სავალუტო ფონდი უნდა მეთქვა უკაცრავად. კი, საერთაშორისო სავალუტო ფონდი. აი, თუ თეორიულად ვითვლით, თქვათ, იმას თუ რამ შეიძლება თეორიულად შექმნას რისკი, ხო? ანუ თქვათ, ამ შემთხვევაში ეკონომიკის გადახურება, ხო, პოტენციურ დონესთან დაკავშირებით, თქვათ, ეხლა რა ზრდაც არის, ის როგორ ვითარდება. რატომ უფრო ხშირად არ ვითვლით, მაგალითად, რა შეიძლება და ყოფილიყოს სწორედ პოტენციური დონე, ესე ვთქვათ, ქვეყნის ეკონომიკის და რეალური ეკონომიკური ზრდა, ანუ ალტერნატიული გზით რომ განვითარებულიყო მოვლენები, რაც ივაჭკონიამაც ახსენა, თქვათ, თავის კომენტარში, რომ მაგალითად უკვე ქონდეს ღრმაწყლოვანი პორტი, მაგალითად უკვე ქონდეს შემოვლითი რკინიგზა. Ძალიან კარგი აქცენტია, რა იქნებოდა იმ შემთხვევაში, ჩვენ რომ გადაგვედგა სხვა ნაბიჯები, მათ შორის ანაკლიის პორტის მშენებლობა, რომ ყოფილიყო ეხლა, ანუ თვალსაწიერზე დაგვენახა ამ პორტის მშენებლობის დასასრული, რასაც ახლა ვეფხედავთ, იმიტომ რომ სახელმწიფო აქციონერებთან დავობს. ეხლა ეს მეორე საკითხია, ვინ არის მართალი და მწვანე, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ ვერ მივიღეთ საუკუნის ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელზეც ძალიან დიდი მედებს ამყარებდა ყველა, მათ შორის მთავრობა. Და ყველა ძალიან კარგად აქვს გათვითცნობიერებული ამ პორტის მნიშვნელობა. იგივე, თქვათ, შემოვლითი რკინიგზა, თუმცა მასშტაბით ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტი არის აბსოლუტურად სხვა. სხვათ კონტრიბუტორი ეკონომიკური ზრდის. ჩვენ გარდა ამისა არ გადავდგით კიდევ სხვა გაბედული ნაბიჯები, რაც არაერთმა ქვეყანამ გადადგა, მაგალითად ბრიტანეთმა და ამერიკამ, და ამაზე თქვენი ეთერით არაერთხელ ვისაუბრია, მათ შორის არის ბაიდენის ცნობილი პაკეტი, რომელიც სწორედ პანდემიის ჯერ კიდევ ომამდე დაიწყო, ამ კანონპროექტის შემუშავება და უკვე მოიკრიბა ძალა ამერიკული ინფრასტრუქტურის კლიანმა გადაწყობამ და ასევე დიდ ბრიტანეთში მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, რაც ჯონსონის პრემიერობისას დაიწყო, ინფრასტრუქტურის უმნიშვნელოვანესი ცვლილებები და გადაწყობა. ჩვენ არ ამას, აი ესეც, ანუ ანაკლიასთან ერთად იყო კიდევ სხვა უამრავი ინფრასტრუქტურული პროექტი, რაშიც არ გავაკეთეთ ინვესტირება. და იცით, აი ყველა თავრობდა, როცა მიდგება ინფრასტრუქტურაზე საქმე, აქ ეკონომიკურ ზრდაზე ეფექტი ძალიან ისეთი ყველაზე სწრაფია. განათლებაში ინვესტირება შეიძლება უფრო ხანგრძლივი დრო ჭირდება შედეგების დანახვას, მაგრამ თქვა 3-4 წელი, თქვა შეიძლება არ იყოს ამისთვის საკმარისი და აი ინფრასტრუქტურა სრულიად აშკარაა, მაგრამ აი განათლებაში ინვესტირება, რაც ასევე თქვენი კითხვის პასუხად შეიძლება და გავგეკეთებინა წლების წინ, აი ახლა უკვე შედეგს მოგცემდა. კი ბატონო, ბატონო კაკო, ამის საპირისპიროდ თქვათ, რა შეიძლება და გაგვეკეთებინა, თქვენგან მინდა იმის ანალიზი, რას ვაკეთებთ და რა არის, აი როგორი ტიპის ეკონომიკური პოლიტიკა გვაქვს დღეს, პასუხობს ის რეალურად იმ გამოწვევებს, რა გამოწვევებიც გაჩნდა კიდევაც, უბრალოდ კი არ გაჩნდა, ყოველთვის იყო, მაგრამ ახლა უფრო მეტად გამოჩნდა ამ შეცვლილი გეოპოლიტიკური, აი ამ ასე ვთქვათ, სურათის ფონ.
ამზე. Ბოლოს გავიგეთ, შეგახსენებთ, რომ თხილის სუბსიდირებასაც ვიწყებთ იმ თხილის, რომელიც ბოლო ესეთი მაგალითი იყო ჩემთვის, როდესაც ვამბობდი, რომ შესაძლოა საბაზრო პრინციპებით განვითარდეს რაღაც ისე, რომ იქ არ იყოს გადასახადის გადამხდელის ფული მაინდამაინც ჩადებული. Იმდენად კომპლექსური და ყოველის კონცენსუსი შეკეთდა ამ კი ბატონო, კი ბატონო, დროსაც მოგცემ პასუხი. Ну, в первую ეს სპეციფიკური ტერმინია, ეკონომიკური ტერმინია და არა ეკონომისტებს არ ესმით ამ ტერმინის შინაარსი, ამიტომაც ისინი აღიქვავენ სხვანაირად ამ ტერმინის მნიშვნელობას. Ამ შემთხვევაში გადახურება სინამდვილეში ნიშნავს, რომ მოთხოვნის ფაქტორებით გამოწვეული ეკონომიკური ზრდა გვაქვს ჩვენ. Ანუ ის ჩვენს პოტენციური ზრდის ტემპს, რეალური ფაქტობრივი ზრდის ტემპი გაცდა და მოთხოვნის ფაქტორებით გამოწვეულმა ზრდამ ვინაიდან გაცდა, გამოიწვია შექმნა ეგრეთ წოდებული output gap-ი, არ ვიცი ქართული მნიშვნელობა როგორია ამისი და შესაბამისად ხო, შესაბამისად ამან გვიბიძგა ინფლაციისკენ, ანუ ინფლაციური პროცესები გამოიწვია. ეს არის კლასიკა ეკონომიკაში. ანუ აი ამ მოვლენასთან გვაქვს ჩვენ საქმე. ამ მოთხოვნის ფაქტორებში საგარეო მოთხოვნას აქვს საქართველოში წამყვანი, ასე ვთქვათ, ძალა. ეს არის დიდი ოდენობის იმიგრაცია საქართველოში. Ცხო ქვეყნის მოქალაქეების ტურიზმის სექტორი და ასევე მსოფლიო ბაზარზე საკვებ პროდუქტებზე და ნედლეულზე ზოგადად ფასების მატება, რამაც ჩვენს ექსპორტში ნომინალში დოლარში, მაგრამ ნომინალში გაზარდა შემოსავლები. შესაბამისად ეს ამ პროცესის მოწმევართ ახლა ჩვენ. Და ამიტომ აბობენ, რომ ამ შემთხვევაში ეკონომიკა გადახურდა. გადახურდა ნიშნავს, რომ ეკონომიკას მომავალში შეჭამს ინფლაცია. Ანუ ეს ბალანსი სადღაცას უნდა აღდგეს, ხომ? Ანუ ჩვენ ეკონომისტებს წამს, რომ რაღაც წონასწორობაში, საშუალოვადიან პერიოდში ეკონომიკა უნდა დაუბრუნდეს იმ წონასწორობას, რომელიც არის მისი ბუნებრივი ნიშნული, ან პოტენციური ნიშნული. Ამდენად გადახურება იმის ნიშანია, რომ ეს ზრდა, რომელიც გვაქვს, ის აღემატება იმას, რაც უნდა იყოს. ეს რამდენი ხანი გაგრძელდება, ეს არავინ არ იცის, მაგრამ ეს ოდესღაც უნდა მოხდეს. Რაც უნდა იყოს მოცემულ ვითარებაში, ხომ? Კიდევ ერთხელ ვთქვა. Ანუ რაც უნდა იყოს. Იმიტომ რომ რაც ახსენა, ვთქვა ბატონმა მიხეილმა, იმ შემთხვევაში სულ სხვა მოცემულობა ექნებოდა საქართველოს ეკონომიკას. Ანუ იმ ტექნოლოგიების გამოყენებით, რასაც ვიყენებთ, იმ სამუშაო ძალით და კვალიფიკაციით, რასაც ვიყენებთ და იმ პროგრესით, რაც გვაქვს ტექნოლოგიური, ის საწარმო ფაქტორები, ერთ სიტყვით, რაც გაგვაჩნია, აი ამითი გამოშვება ამ რესურსით გამოშვებული პოტენციური დონე სავარაუდოდ არის უფრო ნაკლები, ვიდრე ის, რაც გვაქვს ფაქტობრივი გამოშვება, იმიტომ რომ მოთხოვნის ფაქტორებით არის. Ძალიან ხშირად ძალიან მაღალი რეპუტაციის მქონე ეკონომისტებისგან მომისმენია, რომ საქართველოს სჭირდება რამდენიმე წელი ორნიშნა ეკონომიკური ზრდა იმისთვის, რომ დოვლათი, ასე ვთქვათ, დააგროვოს, გამდიდრდეს და შემდგომ ეს ინკლუზიურობა უზრუნველყოს. ეს იგი სულ სხვა ტიპის ეკონომიკური ზრდა იგულისხმება ამ შემთხვევაში. წინააღმდეგ შემთხვევაში ეკონომიკური გადახურება გამოდის, როგორც ახლა მე ვხვდები თქვენს საუბრში. Კი ბატონო, ნამდვილად. Ნამდვილად და ეს არის სწორედ ის შემთხვევა, როდესაც ეკონომიკა გადახურებულია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა სასწაული ხდება ჩვენს ეკონომიკაში, როგორც ამას აღიქვავენ. კი, მესმის. სრულად. გამოსავალზეც ვთქვათ ორი სიტყვა დავიწყეთ. ჩემს კითხვაში იყო კომპლექსურ კითხვაში, როგორც ბატონმა კაკომ თქვა, ამის ჩანასახი, ამიტომ გამოსავალზე რა შეგვიძლია გავაკეთოთ აქ და ახლა და ამით დაგემშვიდობთ. აქ და ახლა შეგვიძლია ინკლუზიური ეკონომიკური ზრდისთვის, ანუ არ არის ასე შავთ, ანუ როგორც ზოგიერთი ეკონომისტი ხაკავს, რომ აი ჯერ გავიზარდოთ და შემდეგ გადავანაწილოთ, ხო, ინკლუზიურობა სწორედ ის არის, რომ გადავანაწილოთ ყველაზე მეტად, ვისაც უჭირს, იმ ადამიანებს დავეხმაროთ და ეს არის სიღარიბის, შენცირების ყველაზე სწრაფი გზა, რომ დავეხმაროთ ამ ადამიანებს, რაც ძალიან კარგი იქნება.
სამცხეო და არა აქვს ჩვენ ეკონომიკას ისეთი ზომა, რომ ჩვენ აი ამ სიგარების აღმოსაპყრელად ისიერად და მოცულობით რაღაცა ესეთი გულუხვა დავეხმაროთ ამ ადამიანებს, ხომ? Პირველი ნაბიჯი, რაც შეიძლება გადაიდგას, ეს არის მიზნობრივი სოციალური დახმარებების რეფორმა, რაც უნდა მიიყვანოს ბოლომდე ჯანდაცვის სამინისტრომ. Რასაც წლებია უკვე აკეთებს, მაგრამ ფინანსთა სამინისტრო თუ არ შეეშველა ამ შემოსავლების უკეთ აღრიცხვის სისტემის შექმნით, მანამდე ეს უბრალოდ არ იმუშავებს და არაერთმა ქვეყანამ ეს აჩვენა. Ეს არის საკმაოდ წინააღმდეგობრივი საკითხი, მაგრამ არაერთ დასავლურ დემოკრატიას აქვს ძალიან კარგი გამოცდილება, რომელსაც ავტორიტარიზმს ვერ დასამებ, მიზნობრივი სოციალური დახმარების რეფორმის პარალელურად პირადი საბანკო ანგარიშების ისე კონტროლის, რომ ისინი ავტორიტარიზმში არ გადასულიყვნენ. Არაერთ დასავლურ დემოკრატიას. Სწორედ ეს არის გასაკეთებელი პირველ რიგში, რომ ჩვენ ვიცოდეთ, ვის შერდება. Ყველაზე მეტად ეს დახმარება, რომ აი ქუჩაში როცა გავალთ და დავინახავთ ადამიანებს, ხომ? აი თქვა იგივე თქვენი გამოკითხვით, ხომ? ამისი შედეგი უნდა იყოს ის, რომ რაღაცა ნაწილი იყოს მაყოფილი, უფრო მაყოფილი ვიდრე მანამდე. Და ამისთვის გჭირდება ის, რომ შევამციროთ რაოდენობა, იმიტომ რომ დღეს ახლა პენსიონერების შაფლით არის 1,600,000 გადააჭარბა სოციალური გასაცემლების პენსიონერების შაფლით მართალია, მაგრამ დაახლოებით 800,000-ია, ხო? ცოტა ნაკლები სოციალური გასაცემლის მიღების 700 რაღაცა, ხო? აი ამ ადამიანებიდან აუცილებელია გამოიხშიროს ის ნაწილი, ვისაც ნაკლებად ჭირდება და გაეზარდოს იმას, ვისაც მეტად ჭირდება. ეს არის პირველი ნაბიჯი. კი ბატონო. Ну, რაც შეიძლება მოკლედ შემიძლია ხომ ეს გითხრათ, რომ ალბათ ინსტიტუციონალური რეფორმები მიწოდებაზე ორიენტირებული, თქვათ, რეფორმები, ის რაც გააკეთა რეიგანის დროს, ის რაც გააკეთა ტეტჩერის პერიოდში, ის რაც გააკეთა კახაბენდუგიძემ დავის დროზე, ახაც საჭიროა რაღაც ასეთი ტიპის ახალი კახაბენდუგიძე, რომელიც ესეთ ინსტიტუციონალურ რეფორმებს განხორციელებს. Მაგრამ ამასთან ერთად უნდა ისიც აღვნიშნო, რომ ბევრი რამ ასევე დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორია შენი საერთაშორისო რეპუტაცია დღეს. Თუ ის, თქვათ, შელახულია, ჩვენი ეკონომიკა ვერ განვითარდება საერთაშორისო ინვესტორების გარეშე. Და ისეთი ინსტიტუციონალური ინვესტორების გარეშე, რომელთაც აქვს მსოფლიოში საკმაოდ მაღალი რეპუტაცია, ხო? Და თუ ქვეყანა ვერ წარმოაჩენს თავის თავს მოცემულ ეტაპზე მსოფლიოში და მისი რეპუტაცია დაბალია, მე ვეჭვობ, რომ რაც არ უნდა გავაკეთოთ აქ, რაიმე პოზიტივი კანდიდატის ქვეყნის სტატუსი გჭირდება. კანდიდატის ქვეყნის სტატუსი ნამდვილად გჭირდება. Ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. Როგორც ყოველთვის, მიხეილ კუკავა, აკაკი ცომაია იყვნენ ჩემთან ერთად, ასეთი იყო დღევანდელი ანალიტიკა. Ერთმანეთს შევხვდებით პარასკევს დილიდან დროებით.